მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კლიმტის ტარო. Ასეთ თემაზე მოკლედ ამ ტაროს ვერ ველევი ეს დღეები სულ. Მინდა რომ აი ამ ტაროთი გავშალო, აი საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო გაშლები. Თქვენთვის გაიშლება კლიმტის ტარო. Ასეთ თემაზე რას შევთხოვდით სამყაროს ეხლა? Rasi inatreptit. Vnahot. Rabasuxebi akus taros tkventvis რამდენად არის ალბათობა, რომ თქვენ აგისრულდეთ ესა თუ ის ინტერესი და ესა თუ ის ნუ სურვილი, რასაც inatreptit აიხლა სამყაროს მიმართ. Taru gaishleba skemis მიხედვით 4 შეკითხვა იქნება სულ. Პირველი, პარტნიორის დაბრუნება გსურთ? ჯანმრთელობის დაბრუნება? მეტი ხელფასი? Საკუთარი სახლი და კიდევ არის მრავალი შეკითხვა ჩემო კარგებო ეხლა ყველას აქ ვერ ჩამოვთვლიდი მაგრამ ძირითადად ადამიანებს აინტერესებთ აი ეს 4 შეკითხვაზე პასუხი პარტნიორის დაბრუნებაზე ჯანმრთელობის აღდგენაზე მეთხელფასზე ანუ მატერიალურ კეთილდღეობაზე და საკუთარ სახლზე საკუთარი ბინა ვნახოთ აბა რა პასუხი ექნება ტაროს თქვენთვის დარჩით ვიდეოს ბოლომდე ვისაც აინტერესებს ეს საკითხები ამ შეკითხვებზე პასუხები ვისაც აინტერესებს მიმდინარეობს საჯარო გაშლა და თქვენთვის იშლება გუსტავ კლიმტის ნახატების მიხედვით შექმნილი ასე ვთქვათ ტარო კარგად ავჩეხოთ და დავიწყოთ. Მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ. Მოაპყარეთ ყურადღება დასტისკენ და ვისაც რა შეკითხვა გაქვთ, აი ეს გამოუშვით აქეთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ტაროს არხზე. თქვენთვის. დავიწყოთ ხო? Დავიწყოთ. Ეს ჩავახვიოთ ინფორმაცია შიგნით. ესე. პირველი შეკითხვა პარტნიორის დაბრუნებაზე. Ვისაც აინტერესებს პარტნიორის დაბრუნება. მეორე ჯანმრთელობის აღდგენა. მესამე მეტი ხელფასი. მეოთხე საკუთარი სახლი. ნახოთ რამდენად გაქვთ თქვენ ვარიანტი თუ რამდენად გაქვთ საშუალება, პერსპექტივა რომ საკუთარი სახლი შეიძინოთ ეხლა თუ არა მომავალში. ნახოთ პირველი პარტნიორის დაბრუნებაზე. აი ეს არის პირველი არკანი პარტნიორის დაბრუნებაზე. ნახოთ აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ცოტა მძიმედ ჩანს, ეხლა თქვენი ურთიერთობა არ ვიცი, კამათი მოგივიდათ, იჩხუბეთ თუ რა არის, ხართ დაშორებულები, არის ნაწყენი ემოციური გარღვევა, ნერვიულობა და ასე შემდეგ. Აი, ნახეთ, ხმალი ამოვიდა, ხედავთ? Ხმალი, რომელსაც თავზე აი რაღაც გვირგვინი ადგას. ანუ რა ხდება ესე იგი, ამ ურთიერთობაში გაიმარჯვა რა? უნებისყოფობამ, გაიმარჯვა ამ პარტავნებამ, გაიმარჯვა იმან რომ არ დაუთმეთ ერთმანეთს, გესმით? Აი ამან გაიმარჯვა. აბა ვნახოთ ერთი ჩავეკითხოთ, ხო? ჩავეკითხოთ რამდენად არის პერსპექტივა რომ ამ პიროვნებას მოულდეს გული, მიხვდეს რაღაცას, თავის დანაშაულს თუ აქვს დანაშაული და მობრუნდეს და ბოდიშის მოხდით, ხო? აბა ვნახოთ ერთი თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. Თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. აქ მოვიდა 7-იანის კვერთხები. ნახეთ. პიროვნება 7-იანის კვერთხები ეს არის დაძლევა პრობლემების. ეს არის დაძლევა საკუთარი უნებისყოფობის პიროვნებას, რომელსაც სურს ამ ურთიერთობაში დაბრუნება, მაგრამ არის რაღაცა წინააღმდეგობები, რამაც იმოქმედა მის პატივმოყარეობაზე, მის სინდის თუნდაც აქ ჩანს ეს პიროვნება აქ ერთი წამით ეს ქალბატონია ხო ესე იგი ქალბატონი ამ ურთიერთობაში ჩანს როგორც მაგი როგორც ძლიერი პიროვნება, მაგი, რომელზედაც დგას ეს ურთიერთობა, ხო ხვდებით? Am ქალბატონს შეუძლია ამ ურთიერთობის შეწყვეტაც, ამ ურთიერთობის გაგრძელებაც, მოკლედ ამ ქალბატონის ხელშია ამ ურთიერთობის სული და გული. Უნდა გააგრძელებს, უნდა შეწყვეტავს. მე არ ვიცი ხა თქვენ რომელი ხართ, ქალბატონი მიყურებთ თუ მამაკაცი. Ai ქალბატონის ხელშია ამ ურთიერთობის გაგრძელება შეწყვეტა. რაც შეეხება მამაკაცს, მამაკაცი რთულ სიტუაციაში უფრო შვიდიანის კვერთხები ჩანს აქ. Გადავდგა ნაბიჯი არ გადავდგა, გადავდგა თუ არ გადავდგა. Არის დამცირებული, არის შეურაცხყოფილი მამაკაცი ამ ურთიერთობაში, თუმცა ყოველ შემთხვევაში თვითონ ესე თulis თავს, ესე თulis თვითონ. Შეიძლება ვერც გრძნობს თავის დანაშაულს, მაგრამ აი ესეთნაირად თქვენგან ეწყინა. Ვინც გვიყვარს, აი მისგან უფრო გვწყინს. Თითოეული მარტივი სიტყვაც კი და უშუალოდ აი ესეც რაღაცას რო იტყვიან. Ჩვენი საყვარელი ადამიანები ხო რაღაცას გვაკადრებენ. Ai ყველაფერი გვყურს ჩვენი საყვარელი ადამიანებისგან და ისეთი ადამიანებისგან, ვისაც საერთოდ არ ვაქცევთ ყურადღებას და ვინც არაფერს არ წარმოადგენს ჩვენთვის, იმისთვის არც არაფერი არ გვყურს, იმისგან არც არაფერი არ გვყურს. Ai, ნახეთ. Თქვენ ჩანხართ აქ მაგი, როგორც გითხარით, ძლიერი ქალბატონი და ეჭვი არ მეპარება, რომ თქვენგან იყოს გულნატკენი ეს ადამიანი. Თქვენი პრინციპებიდან გამომდინარე. Ორიანის კვერთხები ჩანს. Ნახეთ ახლა რა ხდება. Თქვენთან გსურთ ამ პიროვნების დაბრუნება. Თან წინ იყურებით. Თან წარსულში იყურებით. Უფრო წარსულში. Ნოსტალგია გაქვთ ამ პიროვნებაზე. მართალია მაგრა დაუდექით, მართალია პირში მიახალეთ ყველაფერი და შეიძლება უკადრებელიც აკადრეთ. Da ucan vegar da gebrunebet ეს სიტყვები და ძალიან ნანობთ რომ ერთმანეთს აკადრეთ ეს სიტყვები, იმიტომ რომ კაცი ვერიტანს, ხალისაგან ვერიტანს შეურაცხყოფილ სიტყვებს. Მამაკაცი როცა ხალზე ფიქრობს, როცა ის ხალი არის მისი სიყვარული, რაღაცა პერიოდი მაინც ხო, იმისგან ვერიტანს შეურაცხყოფილ სიტყვებს. Მოგესმით? და ამიტომ მამაკაცს ნუაკადრებთ რა, ნუაკადრებთ ესეთ სიტყვებს, სხვა თორაფერი მამაკაცია და მოდით რა ბოლომდე მაინც ნუ გადავუვლით და გადმოვუვლით ხო მაინც რაღაცა თავისი ადგილი აქვს მამაკაც ჩვენ ცხოვრებაში და აი აქ ჩანს ესე იგი ორიანის კვერთხები აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი ქალბატონი რომელიც წარსულისკენ იყურებით კიდევ და ფიქრობთ თქვენ ცნანობთ სხვათა შორის თქვენ სინანულში ხართ და საკუთარ თავს ვერ პატიობთ რომ რაღაცნაირად აი ამდენი რამე წარმოსთქვით და აკადრეთ ამ ადამიანს. Მაგრამ აქვე მინდა გითხრათ აქვე რომ თქვენ მომავალიც კარგი გაქვთ, მომავლის პერსპექტივა, მაგრამ მომავლისკენ რო არ იყურებით, უფრო წარსულისკენ იყურებით. Აბა ვნახოთ ერთი თქვენი შეხვედრა. Თქვენი შეხვედრა, რა ვუყოთ ჩვენ ამ ქალბატონს რომ ამ ქალბატონს უფრო მიდრეკილია ეს ქალბატონი უფრო მარტო ცხოვრებისკენ და მატერიალური კეთილდღეობისკენ. Ну, მამაკაცი თუ იქნება, თუ არ იქნება, ну, რა ვიცი, ხა, მატერიალური კეთილდღეობა კონდეს თავარია. Ну, რაღაც აქ ესეთი არგანია, არ გაჩვენებთ ამ არგანს, ცოტა ესეთი ეროტიული ნახატია. მოკლედ ესეთი სიტუაცია, მატერიალური კეთილდღეობა, ჩემო კარგო ქალბატონო, თქვენთვის პრიორიტეტი. და მამაკაცი კიდე უნდა ყოფილიყო თქვენი მორჩილი, ასე არ არის, არ გამოგივიდათ ასე. Metromete argani akamolis nahet, metromete argani tquenze calbatono, tquenze amovida cum tware metromete argani, esaris calbatoni, romelitz zilburangia gerver verats nobirebs, gesmitai ratshovrebitat, tshovrot, queniametic macopilihart, magra mereda meregats nobirebtrom, ai amst ilis tshorbast quentfis argiara periarmoax, mere michtebit, magram ais mere gvianiaricos, gesmit. Ის მერე არ იყოს გვიანი, იმიტომ რომ ცხოვრება ძალიან მალე გადის, ძალიან სწრაფად გადის. Ფაქტიურად აი თვალსა და ხელშუა მიფრინავს წლები. და ამბოლო დროს კიდევ ძალიან აჩქარდა დრო. მოდით გადავიდეთ ახლა სხვა საკითხზე, ხო? Სულ ამაზე ხომ არ უნდა ვილაპარაკოთ პარტნიორის დაბრუნებაზე. Შემდეგი ეს არის ჯანმრთელობის დაბრუნება. ჯანმრთელობის დაბრუნება, ვისაც აქვს ეს პრობლემა. Აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები. Ნამდვილად, ახლა ვინც მიყურებთ, თქვენ გაქვთ ჯანმრთელობის პრობლემა. აინახეთ როგორ ლამაზი არკანიათან შეხედეთ ჯანმრთელობის პრობლემა შვიდიანის ხმლები ეს არის ენერგიის ხარჯვა ენერგიის დაკარგვა შეიძლება რაღაცა სიტუაციიდან გამომდინარე კარგავთ ენერგიას ფიქრებით ნერვიულობით ემოციებით აი ესეთ შეიძლება თქვენი მდგომარეობა ჩანს ესეთი ემოციური ენერგიების დაკარგვა არაფერი არ არის საშიში, აქ დამშვიდით, დაწყნარდით და აღიდგენთ ამ ენერგიას. მესამე შეკითხვა, ეს არის რა ზინატრებდით მეთხელ ფას? აბა ვნახოთ ერთი. მეთხელ ფას. ორიანის თასები. Იცით რაც გაქვთ იმაზედაც ნერვიულობთ რომ არ დაკარგოთ რა თქმა უნდა მეტი ხელფასი გინდათ მეტი შემოსავალი გინდათ შეიძლება სულაც არ მუშაობთ აი რაღაცა ორგანიზაციაში და უბრალოდ თქვენი შემოსავალი გინდათ საკუთარი ბიზნესი გქონდეთ და გქონდეთ მუშაობა აი ეს არის და გაქვთ განცდა იმისი რომ აი რაღაც თითქოს მიიპარება ეს რა ქვია ადრე რომ გქონდათ კარგი შემოსავალი თითქოს აღარ არის ისეთი Esmit, aiz palasa, titcos agacnerat sustdeba, shemosavlis palasa. Ar ari problema. Rats gabt, rats gigiravt khelt, ela puli, ho tankha, rats aris. Adekitas khva sakmets amoitzqet, იმიტომ რომ ხდება ხოლმე ასე, აი ეს ერთი ნაკადი შემოსავლის ფული შემოსავლის ნაკადი რაღაცა პერიოდი კარგად მუშაობს, მაგრამ მერე რაღაცა წყაროსავით არის, რა თითქოს ილევა. Ესმით, აი თავისი პროცესი მთავრდება. Ამას განახლება სჭირდება. ან კრეატიულობით განაახლეთ და გააძლიერეთ, უფრო საინტერესო გახადეთ, ან შეიცვალეთ საქმიანობა, გესმით? Რაღაც აი, როგორც მცენარეს რო სჭირდება, რაღაც გასანოყიერებელი ნივთიერებები, ან რა ქვია იმას. ხო, რა ხვდებით, რომ დავაცხავთ ხოლმე და უფრო მეტად რომ ამოდის ეს ყვავილები. აი ასეთი რაღაცა სჭირდება აი ამ პროცესს, ფულის შემოსვლის პროცესს, განახლება, რეაბილიტაცია, თუნდაც რეანიმაცია, გაცოცხლება, უფრო კარგი ადგილი, შეურჩიეთ კარგი ადგილი, სადაც ხალხმრავლობა იქნება. Ну, რა ვიცი, ხა თქვენ თვითონ შეხედეთ თქვენს ბიზნესს, რა უფრო გამოადგება, რომ კარგად ამუშავდეს. Რაღაცა აშკარად საჭიროა. Თქვენი საქმიანობისთვის მეტი გაცოცხლება, მეტი ენერგია. აი ეს. მეოთხე, საკუთარი სახლი. რა გნებავთ? რა ზინატრებდით საკუთარ სახლს? აბა ვნახოთ. საკუთარ სახლს კი ბატონო. საკუთარი სახლი გექნება თქვენ, მაგრამ რაღაცა პერიოდი მოგიწევთ მოთმენა. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი. მოწყენილობა გაქვთ, დახმარებას ითხოვთ. თითქოს ვიღაცისგან გინდათ დახმარება, იმიტომ რომ მარტო ალბათ ფიქრობთ რომ ვერ შევძლებ მე საკუთარი სახლის ყიდვას როგორ შევძლებ საკუთარ სახლს დიდი თანხა სჭირდება თქვენ გჭირდებათ სპონსორი თქვენ გჭირდებათ დამხმარე მარტო გაგიჭირდებათ ვნახოთ აბა ვნახოთ და მოვიდა კიდევაც სახლი სასწაული არ არის ახლა სასწაული არ არის ხალხო ტარო აი საუბრობთ სახლზე და ამოვიდა სახლი ნახეთ უძრავი ქონება ეს არის 10-იანის მონეტები რა თქმა უნდა ორი აზრი არ არსებობს რომ დადგება ეს ძვირფასი მომენტი, რომ თქვენ გაიხარებთ თქვენი საკუთარი სახლით, თქვენი საკუთარი ბინით. აი ესეთი ულამაზესი არკანია მოვიდა, შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, როგორც პროგრამა თქვენთვის, ვინც ნატრობს თავის საკუთარ სახლს, თავის საკუთარ ბინას. აი ეს არის თქვენთვის ეს პროგრამა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. Დიდი მადლობა რომ გაიზიარეთ ეს ძვირფასი ინფორმაციები. Ვიცი რომ მაყოფილი ხართ და მეც მაყოფილი ვარ, თქვენ რომ მაყოფილი ხართ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. მოიწონეთ თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Am informații că იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. იქვე, იმ აპლიკაციაში, online რეჟიმში მოხდება ტაროს გაშლა. Ai როგორც მიყურებთ, ai ასეთი ფორმატით. Თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ პასუხებს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.